მანდე კი ნახეთ რეპორტაჟი, რომელიც ქრონიკის ჟურნალისტმა ნოდარ მელაძემ ექსკლუზიურად იმედის მაყურებლისთვის ვარშავაში გადაიღო. გზა დისიდენტობიდან პრეზიდენტობამდე, ბრძოლა ჯერ საბჭოთა კავშირთან, შემდეგ კი რუსეთთან. ტრაგიკულად დაღუპული პრეზიდენტი და მისი მოღვაწეობა, ექსკლუზიური ინტერვიუ ლეხ კაჩინსკის თანამებრძოლთან და ჩეჩნური დიასპორის ხელმძღვანელთან, რომელიც პირველად ჩვენს ობიექტივში გაიხსენებს პოლონეთის პრეზიდენტს და სკანდალს, რომელიც მის გადაწყვეტილებას მოჰყვა. რეპორტაჟი პოლონეთიდან. გზა დისიდენტობიდან პრეზიდენტობამდე ამ პროსპექტზე გაიარა. კრაკოვსკი ეფშიდმეშჩიეს გამზირი კაჩინსკის პოლიტიკური ცხოვრების ნამდვილი მემატიანია. აქით 1970-ში პლაკატებით ხელში, როდესაც საბჭოთა კავშირს ებრძოდა, და 2005-ში, როდესაც პრეზიდენტის რანგში საბჭოთა მემკვიდრე კრემლს აკრიტიკებდა. ვარშავის უნივერსიტეტის სტუდენტები ლეხ და იაროსლავ კაჩინსკები პირველად პოლონეთში მას შემდეგ შეამჩნიეს, რაც უნივერსიტეტის კედლებზე მსგავსი შინაარსის პლაკატები გამოჩნდა. მაშინ ორი ახალგაზრდა სტუდენტი ამ ფორმით მათი ქვეყნისა და საბჭოთა კავშირის აქტიურ თანამშრომლობას აპროტესტებდა. ამას მოგვიანებით უკვე მოძრაობა სოლიდარნოსტი და სოლიდური ანტისაბჭოთა პროპაგანდა მოყვა. პოლიტიკაში დისიდენტობი და მოვიდა ყველაფერი პლაკატებით და ჩუმი პროტესტი დაიწყო. როდესაც ძმები კაჩინსკები ხალხში ანტისაბჭოთა განწყობას აღვივებდნენ, მაშინ მათ გვერდით ვიჟერ ბოროვიკი იდგა. სანამ კატინთან ტრაგიკულად დაიღუპებოდა, კაბინეტში ძველი თანამებრძოლი დაიბარა და მას ვარშავის კომუნიზმის მუზეუმის შექმნა სთხოვა. ბოროვიკი ახლა კაჩინსკის დავალებას ასრულებს და ექსპონატებს აგროვებს. მუზეუმში, რომელსაც ის დაღუპული პრეზიდენტის დავალებით შექმნის, აუცილებლად იქნება ექსპოზიცია და პასუხი კითხვაზე, რატომ ებრძოდა კაჩინსკი რუსეთს. ლეხ კაჩინსკი ფიქრობდა, რომ რუსეთთან კარგი ურთიერთობების დამყარება შესაძლებელი იყო მხოლოდ სამართლიანი ურთიერთობების პირობებში და ის სიმართლეს უნდა დაფუძნებოდა. კაჩინსკი თხოვდა რუსეთს საბჭოთა კავშირის დროს ჩადენილი ვანდალური დანაშაულებების აღიარებას და იმის გამხელასაც, რასაც უკვე კომუნისტების მემკვიდრე მოქმედი ხელისუფლება უკეთებდა მეზობლებს, მათ შორის საქართველოს. ის ემხრობოდა ერების სწრაფვას დამოუკიდებლობისთვის, მათ შორის მას უნდოდა რუსი ხალხი ყოფილიყო თავისუფალი, თავისუფალი რეჟიმისგან და მათზე არავის მოეხდინა ზეწოლა. კაჩინსკი იბრძოდა იმისთვის, რომ რუსეთს ეთხოვა პატიება და მოეხადა ბოდიში იმ ქვეყნებისთვის, ვისაც მოუწყო რეპრესიები, მათ შორის იყო საქართველოც. ანაკონი ერთ-ერთია, ვინც ლეხ კაჩინსკისთან ერთად ვარშავის გარეუბნის ამ ერთი ოთახიდან ანტისაბჭოთა პროპაგანდას წარმართავდა. ამ შენობაში ახლა თავისუფალი სიტყვის სახლია. როდესაც აქ თავად მოდიოდა და უკვე პრეზიდენტი კაჩინსკი, დისიდენტი კაჩინსკის დაარსებულ ორგანიზაციაში ლექციებს კითხულობდა, ყოველთვის ჰქონდა პასუხი კითხვაზე: რატომ უნდა ერიდო რუსეთს? არიან პოლიტიკოსები, რომლებიც კვალსტომებენ საკუთარი მოღვაწეობის შემდეგ ან მიდიან უღიმღამოდ. კაჩინსკი არის ის ფიგურა, ვის კვალსაც ვერ წაშლის დრო. ის იყო დისიდენტი და იყო პრეზიდენტი, თუმცა პრინციპები და ფასეულობები არ შეუცვლია. მე ვერ ვიტყვი, რომ არ მიყვარს რუსეთი, მაგრამ არ მომწონს მათი პოლიტიკა, არ მომწონს პოლიტიკა კავკასიაში. კაჩინსკი კი ყოველთვის იბრძოდა ამის წინააღმდეგ. თუმცა ბევრმა პოლონელმა ეს ახლა მისი სიკვდილის შემდეგ გავიგეთ. ალბათ აღარ იქნება ისეთი პოლიტიკოსი, რომელსაც საკუთარ თავზე ექნება გამოცდილი, რას ნიშნავს რუსული ტერორი. ამ მოვლენას, რომ ებრძოლო, შენს თავზე უნდა ქონდეს გამოცდილი. ახლა სხვა თაობაა პოლიტიკაში. ახალგაზრდები, რომლებმაც არ იციან რა იყო სარდაფში ჯდომა და რეპრესიების მოლოდინი. ეს მოედანი ვარშავაში ჯოხარ დუდაევის სახელს ატარებს. იდია კაჩინსკის ეკუთვნის განახორციელა მაშინ, როდესაც დედაქალაქის მერი იყო. ამ გადაწყვეტილებას რუსეთის მხრიდან დიპლომატიური სკანდალი მოყვა, თუმცა პოზიცია კაჩინსკის მაშინ არ შეუცვლია. ურთიერთობები ამის გამო პრეზიდენტთან დაეძაბა, მაგრამ მოედანს სახელი მაინც არ შეუცვალა და ყველას მოკლედ განუმარტა. რუსეთს უნდა ახსოვდეს ხალხი, ვინც მისი რეპრესიების მსხვერპლი გახდა. კაჩინსკი წავიდა ძალიან დიდ რისკზე, როდესაც ამ მოედანს ჯოხარ დუდაევის სახელი მიანიჭა. მანამდე აღიარა ის, რაც თავის დროზე ევროპამ ვერ გაბედა. მან გარისკა რუსეთის პროვოცირება და გაბედა, ეთქვა კრემლისთვის, რომ ევროპა არ არის გაზის მონა და ის არის პრინციპების და დემოკრატიული ღირებულებების ერთგული. ამ გადაწყვეტილებამ ჩეჩნეთი გააცოცხლა. მახსოვს, მაშინ მოსკოვმა ლამის ელჩი გაიწვია ქვეყნიდან. არ შემიძლია არ თქვა ცოტა რამ მარია კაჩინსკას შესახებ. როდესაც პუტინის ჩექმას გამოქცეული ხალხი ტყეტყე პოლონეთში მორბოდა, მაშინ გზაში რამდენიმე ბავშვი გაიყინა. მარია კაჩინსკა მისინი სამანტყოფოში მოათავსა და პირადად პატრონობდა მათ. ამით მარიამ ათობით ჩეჩენი გადაარჩინა და მათ ახალი სიცოცხლე აჩუქა. აღიარება სიკვდილის შემდეგ ამ სიტყვებით აღწერენ ვარშავაში მოვლენას, რასაც სამოქალაქო გლოვა ქვია. ლეხ კაჩინსკის თანაგუნდელები კი ამბობენ, რომ პოლონეთი მალე გაიგებს, რას ნიშნავს სიცხოვრო პრინციპული ლიდერის გარეშე.